2015 წელს ევროკავშირის ქვეყნებში თითქმის მილიონამდე თავშესაფრის მაძიებელი დაარეგისტრირეს. ასეთი მასშტაბის მიგრაციული კრიზისი ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ ყოფილა. Მიგრანტები ევროკავშირში ორი ძირითადი გზით შედიან: ხმელთაშუა ზღვიდან და საბერძნეთ-თურქეთის საზღვრიდან. ბრიუსელში მიღებულმა გადაწყვეტილებამ ევროკავშირის ქვეყნებში დევნილების გადანაწილების შესახებ გაერთიანებაში განხეთქილება და დაპირისპირება გამოიწვია. Чехети, Словакети, Унгрети და რუმინეთი ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ გამოვიდნენ. ეს არ არის ახალი მოვლენა, როდესაც ევროკავშირში ერთიანი აზრი არ არის ჩამოყალიბებული. Მაგრამ ეხლანდელი კრიზისი განსაკუთრებულია იმ მნიშვნელობით, რომ ის პირდაპირ შეეხო ევროკავშირის მოსახლეობას, ჩვეულებრივ ადამიანს, ჩვეულებრივ მოქალაქეს და ახედან გამომდინარე ძნელია მთავრობისთვის ამ მოვლენის, ამ საკითხის გადაწყვეტის იზოლაცია და მხოლოდ პოლიტიკურ სფეროში დატოვება. Მიგრაციული კრიზისის გამო შენგენის ზონის რამდენიმე ქვეყანამ სახელმწიფო საზღვარზე კონტროლი აღადგინა. ბრიუსელი საბერძნეთს შენგენის ზონიდან გაძევებითაც კი დაემუქრა, იმ შემთხვევაში თუ ქვეყნის ხელისუფლება საზღვარზე კონტროლს არ გაამკაცრებს და არ შეაჩერებს მიგრანტთა შემოსვლას ევროკავშირის ტერიტორიაზე. Ირდება ტენდენციები და განწყობები, ნუნაც ბრიტანეთში, ის თაობაზე, რომ არის თუ არა მიზან შეწონილი ევროკავშირში დარჩენა. Და ეს ქმნის, ასე ვთქვათ, იმის საფრთხეს, რომ ევროკავშირის ერთიანი პოლიტიკა, იგივე ვთქვათ, შენგენთან მიმართებაში იქნება თუ სხვა, დადგეს უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ. Და ბუნებრივია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ევროკავშირისთვის. Თუ არ სიტყვოდა, მაშინ გამომდიოდა, რომ ევროპა უკეთავს კარს გაჭრილულ ადამიანებს და ევროპა მიდის თავისი ფასეულობების, თავისი პრინციპების წინააღმდეგ. ამიტომაც პრინციპში მიიღეს საკმაოდ მძიმე გაზგოტილება, გაუღეს მათ კარი, ამით თავიანთ პრინციპებზე, ფასეულობებზე ვარი არ თქვეს, მაგრამ დამატებითი ხათაბალა ბუნებრივია გაიჩინეს. სირიელი დევნილების რაოდენობა საკმაოდ დიდია ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებშიც. Ამ დროისათვის თურქეთის ტერიტორიაზე 2 მილიონამდე სირიელი მიგრანტია. Რამდენიმე არაბულმა ქვეყანამ, მაგალითად საუდის არაბეთმა, ყატარმა და კუვეითმა, საერთოდ უარი თქვეს სირიიდან თავშესაფრის მაძიებელთა მიღებაზე. დიდი არაბული ქვეყნები არ არიან ისე თქვა თავისუფლების დემოკრატიის ლიდერები მსოფლიოში, არანაირად არც აქვს პრეტენზია ამაზე, პრეტენზია ამაზე აქვს ამერიკას და ევროპას, ასე რომ ვისაც პრეტენზია ქონდა, ტოვლები სწორედ იქ მივიდნენ. დავინახეთ, ჩვენ ის კი არა იქაც გარჩევა დაიწყეს, რომ აი მე გერმანიაში მინდა, საფრანგეთში არ მინდა. Მიგრანტთა უმრავლესობის საბოლოო მიზანი გერმანიის ტერიტორიაზე მოხვედრაა. დევნილთა მოზღვაობამ გერმანიაში მოსახლეობის უკმაყოფილება და საპროტესტო აქციები გამოიწვია. რამდენად მოახერხებს ევროკავშირი მიგრანტთა კრიზისის დაძლევას, დიდწილად დამოკიდებული იმაზე, გაგრძელდება თუ არა ახლო აღმოსავლეთიდან ევროპაში უკონტროლოდ მიგრანტების შეღწევა.